და ყველა ტექნიკური უნივერსიტეტის აკადემიურ საბჭოს ირაკლი შოთაძის დასახელება გემ პროკურორის თანამდებობაზე. რატომ იმალებიან საბჭოს წევრები და რატომ ჩაუკეტეს კარი მთავარი არქის გადაწყვეტილებას. მიწასთან გასწორებული რეიტინგები და ქართული ოცნება დევრის როლში. კვლევის შედეგებით უკმაყოფილო ხელისუფლებამ NDI-ის ხელმძღვანელი ახსნა განმარტებებისთვის დაიბარა. საღამომშვიდობის თქვენ უყურებთ მთავარს 6-ზე, მე მიშა სესიაშვილი ვარ. რატომ გადაწყვიტა ტექნიკური უნივერსიტეტის აკადემიურმა საბჭომ გემ პროკურორის კონკურსში წარადგინა ირაკლი შოთაძე? ვის ეკუთვნოდა იდეა ან ვინ არიან ამ საბჭოს წევრები? მთავარი არქის ყველა კითხვა დღეს პასუხგაუცემელი დარჩა. სასწავლებლის რექტორის კაბინეტის კარი კი ჩვენს ჯგუფს საერთოდ ჩაუკეტეს. ჩვენი თხოვნა შევხედროდით საბჭოს თუნდაც ერთ წევრს ჯერჯერობით უპასუხოდ დარჩა. როგორც ჩანს, სწორედ ირაკლი შოთაძე აბიძინა ივალიშვილის გარანტია, რომ მასზე არანაირი გამოძიება არ დაიწყება მომდევნო წლების განმავლობაში. ვასილ დაბრუნდაშვილი მუშაობს თემაზე და ის პირდაპირ ეთერში შემოგვიერთდება. ვასილ, რა პასუხი აქვთ ტექნიკურ უნივერსიტეტში? ვისი იდეა იყო საბოლოოდ შოთაძის წარდგენა და ვის ინტერესებში შედის მისი ამ თანამდებობაზე კიდევ ერთხელ დაბრუნება? მიშა, ვინაიდან ირაკლი შოთაძე გენერალური პროკურორის კანდიდატად წარადგინა სწორედ ტექნიკურმა უნივერსიტეტმა, ჩვენ ამის შემდეგ მივიღეთ გადაწყვეტილება, რომ მივსულიყავით ტექნიკურ უნივერსიტეტში და აკადემიური საბჭოს წევრებს გავსაუბრებოდით, მათგან გვაინტერესებდა მათ შორის შეფასება იმასთან დაკავშირებით, რა კრიტერიუმებზე დაყრდნობით მიიღეს გადაწყვეტილება, რომ ირაკლი შოთაძის კანდიდატურა წარდგენილიყო საპროკურორო საბჭოში. ადგილზე უნივერსიტეტში მისვლის დროს ჩვენ დაგვხვდა ერთ-ერთი ქალბატონი დარიჯან მეფარიშვილი, რომელიც ჩვენ გაგვეცნო ამ უნივერსიტეტის საზოგადოებასთან ურთიერთობის დეპარტამენტის ხელმძღვანელად და სწორედ ის აკეთებდა განცხადებებს ირაკლი შოთაძესთან დაკავშირებით. ჩვენ მას დაუსვით შეკითხვა თუ რატომ წარადგინა უნივერსიტეტმა ირაკლი შოთაძე. ის ამბობს, რომ ირაკლი შოთაძე არის პროფესიონალი და სწორედ აქედან გამომდინარე მიიღო აკადემიურმა საბჭომ მისი წარდგენის გადაწყვეტილება. ამის შემდეგ ჩვენ დარიჯან მეფარიშვილს თხოვეთ, რომ აკადემიური საბჭოს წევრებისთვის წევრებთან შეხვედრა უზრუნველყო, თუმცა ეს ქალბატონი აცხადებს, რომ ჩვენ არც ერთ წევრს აკადემიური საბჭოსი იმ ადამიანებს არ შეგვახოდრებს, ვინც მიიღო გადაწყვეტილება, რომ ირაკლი შოთაძე საპროკურორო საბჭოსში როგორც კანდიდატად ისე წარედგინათ. აკადემიურმა საბჭომ ჩათვალა, რომ ირაკლი შოთაძეს არის ის პიროვნება, რომელსაც შეუძლია გაუძღვეს გენერალურ პროკურატურას. მას აქვს, მათ ჩათვალეს, რომ მას აქვს ამის შესაძლებლობა, აქვს გამოცდილება, არის მაღალი პროფესიონალი. რატო დატოვა ირაკლი შოთაძემ თავის დროზე გენერალური პროკურორის პოსტი, იცით თქვენ? თქვენ იცით? ეს კითხეთ ირაკლი შოთაძეს? არა, თქვენ წარადგინეთ და მაინტერესებს თქვენგან. რა თქმა უნდა ვიცი. რატო დატოვა? თქვენ როგორ გონიათ? რა? აკადემიური საბჭოსთვის ამ გადაწყვეტილების მიღება იყო ესეთი როგორ გითხრათ მიუღებელი, ვინმემ დააძალა თუ რა, ასე გონიათ? არა, მე რამ გონია ერთია და თქვენ გეკითხებით ამის შესახებ, იცით რატომ დატოვა პოსტი? კი, ვიცი რატომ დატოვა. გვიამბეთ. დიახ. როდესაც დატოვა ირაკლი შოთაძემ პოსტი, მას შემდეგ ის უნივერსიტეტში და მანამდეც უნივერსიტეტში კითხულობდა ლექციებს. ჩვენთვის უნივერსიტეტში ლექციების წაკითხვის გამო დატოვა გენერალური პროკურორი. მას შემდეგ. ამას გეკითხებით, რატომ დატოვა? მას შემდეგ. რატომ დატოვა, იცით? მე არ ვიცი. არა, არ ვიცი. კარგით, გამაცანით მაშინ აკადემიური წრის ნახვამდის. არა, ვერ დაგემშვიდობებით კარგად ჯერ. იყავით. აკადემიური წრის წარმომადგენლები იქნებ გამაცნოთ, ვინც წარადგინა ირაკლი შოთაძე. კარგად იყავით. არა, ვერ დაგემშვიდობებით, ქალბატონ დარიჯანი. მე გემშვიდობებით და გაცილებთ თქვენ ვერ ატყობთ. არა, რატომ აცილებთ? გამაცანით ის ადამიანები, ერთი ადამიანი გამაცანით, მაინც ვინც წარადგინა ირაკლი შოთაძე ამ თანამდებობაზე. აკადემიური წრიდან გთხოვთ, წამოგძანდეთ და გაგვაცნოთ ეს ადამიანები. არ გაგაცნოთ. რატო არ გაგვაცნოთ? იმიტომ რომ გაცილებთ უკვე თუ ხო. არა, რატომ არ გაგაცნოთ, ეს არის ჩემი. ნადრევად აქედან წასვლა, კითხვები გვაქვს. რატომ მეჩხუბებით? არა, მე არ გეჩხუბებით. ნუ მეჩხუბებით. გაგვაცანით ეს აკადემიური შესაძლებელია, რომ გაგვაცნოთ. კარგად იყავით. გვიმშვიდობებით. ჩვენ რო არ გვინდა დამშვიდობება და გაცნობა გვინდა ამ ადამიანების, ვინც წარადგინა ირაკლი შოთაძე. კარგად ბრძანდებოდეთ.
დიახ, მას შემდეგ რაც აკადემიური საბჭოს წარმომადგენლებთან შეხვედრა, საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის წარმომადგენელმა ვერ უზრუნველყო, ჩვენ მივიღეთ გადაწყვეტილება, რომ თავად მოგვეძებნა უნივერსიტეტის აუდიტორიებში აკადემიური საბჭოს წარმომადგენლები, მათ შორის მივედით არჩილ ფრანგიშვილის კაბინეტთან, თუმცა იქაც გამოჩნდა ეს ქალბატონი, მან გადაკეტა შეიძლება ითქვას ფრანგიშვილის კაბინეტი და მასთან კომუნიკაციის შესაძლებლობაც არ მოგცა, მოგვიანებით კი უნივერსიტეტის წარმომადგენლებს უთხრა, რომ ჩვენ კაბინეტში შეჭრას ვცდილობდით, რაც ცხადია ასე არ და ჩვენ შეგვიძლია ეს ნაწილიც მოვისმინოთ. უთხარით რომ არ გაჩვენებთ არც აკადემიურ წრეს წარმატებას. იმიტომ რომ თქვენთვის კანონი არაფერი არ არის. მე თქვენ გეუბნებით, რომ თქვენ ერთ ფურცელს, ერთ კანონის ერთ მოხსნერ მომიტანთ ისეთ, რომელიც დარღვეულია სიტუაციაში იგდებს. კი ბატონო, იყოს. ძალიან კომპლექსი. შეიძლება რომ შემოვიდეთ. რატომ ვიკეტავთ კარგს გამოგებინეთ? იმიტომ გაღებას რა ხდება? არ ვიცი, შეჭრა უნდათ. არა, შეჭრა და მობძანდეთ. მადლობა, დიდი მადლობა. არა, ბატონო ერჩელი, მობძანდეთ. დიახ. როგორც მე რაღაცა მიარ მიყვარს რა გადაღება. შეჭრა გვიწევთ ჩვენ ახლა. ვიჭრებით ბატონო ერჩელი. არ არის ბატონო ერჩელი. არ არის ბატონო ერჩელი. არა. აკადემიური წრის წარმომადგენელი ვინმე არის, ვისაც გავესაუბრებით? აკადემიური წარმომადგენელი? დიახ. აი ვინმე წრის აკადემიური წრის წარმომადგენელი, ვისაც შეიძლება რომ გავესაუბროთ? ვისაც შეიძლება. აკადემიური საბჭოს მდივანი. ბატონ გიორგისთან ვართ. ბატონ გიორგი არ არის. გავიდა? დიდი ხანია გავიდა? ვინ არის აკადემიური საბჭოდან, ვინც შეიძლება რომ დაგველაპარაკოს? ბატონ გიორგი. ბატონ გიორგი. მეტი არა. საერთოდ კანდიდატურის წარდგენა შეუძლია აკადემიურ საბჭოს. უნივერსიტეტის აკადემიურმა საბჭომ წარადგინა მაგით. მე აკადემიური საბჭოს წევრი არა ვარ. თუმცა თქვენ კანცლერი ბრძანდებით. კი ბატონო, კანცლერი ვარ, მაგრამ რა. თქვენ თუ უჭერთ მხარს ირაკლი შოთაძის კანდიდატურას, ბატონო კარლო? დიახ, უჭერ ხარს. მე თუ იქენი პარლამენტარი და საერთო ვარო, მაშინ მე აღარ ვიქნები პარლამენტარი რა თქმა უნდა, და თუ იქენი აუცილებლად ვიჩენს ხარს. ირაკლი შოთაძის კანდიდატურის წარდგენასთან დაკავშირებით მთელი დღის განმავლობაში კეთდება შეფასებები მესამე სექტორში. ჩვენ ცოტა ხნის წინ ვესაუბრეთ სულხან სალაძეს, რომელიც აცხადებს, რომ ირაკლი შოთაძე ბიძინა ივანიშვილს და ქართულ ოცნებას არ ჭირდება მხოლოდ 2020 წლისთვის და მასზე უფრო გრძელვადიანი პერსპექტივები არსებობს. ჩვენ შეგვიძლია მოვისმინოთ ეს კომენტარიც. მართლ პარტიას ირაკლი შოთაძე მარტო 2020 წლისათვის არ ჭირდება, შეიძლება მომავალი წლებისათვის, მიუხედავად იმისა, ის დარჩება ხელისუფლებაში თუ არა მართველი პარტია, იმიტომ რომ შეიძლება ვთქვათ, რომ ერთ-ერთი ყველაზე პრინციპულად მნიშვნელოვანი პოზიცია არის გენერალური პროკურორის პოზიცია, ვინ იქნება გენერალური პროკურორი. მარტივად რომ ვთქვათ, ის დაიწყებს თუ არა საქმეების გამოძიებას და წარმოებას, მომავალში თუ კი დღევანდელი მმართველი პარტია გახდება ყოფილი მმართველი პარტია. რაც შეეხება რა დამსახურებით, ერთგულების დამსახურებით, ირაკლი შოთაძის დაბრუნება სისტემაში ხელმძღვანელის პოზიციაზე, ეს უკავშირდება ერთგულების დემონსტრირებას მისი მხრიდან მთელი ამ ხნის განმავლობაში და არა იმას, რომ რაღაც განსაკუთრებული და მნიშვნელოვანი რეფორმები ჩაატარა პროკურატურის სისტემაში. ეს ასეც რომ იყოს რეფორმებთან დაკავშირებული, მთავარი გამოწვევა უკავშირდება პოლიტიკურად მნიშვნელოვან საქმეებს და ამ საქმეებზე მიღებულ გადაწყვეტილებას. მე მთავარი არხის მაყურებელს შევახსენებ, რომ ირაკლი შოთაძემ გენერალური პროკურორის პოსტი 2018 წლის 31 მაისს დატოვა, თუმცა როგორც აღმოჩნდა და როგორც მოუნენებმა გვაჩვენა, ირაკლი შოთაძეს ამ პოსტზე მეორედ დაბრუნება ისევ სურს. ვასილ დაბრუნდაშვილი საუბრობდა პირდაპირ ეთერში. სკანდალით წასულ ყოფილ გენერალურ პროკურორს კი ისევ სურს მთავარ საგამოძიებო უწყებაში დაბრუნება. მთავარი პროკურორობის მსურველთა სიაშია სწორედ ის ირაკლი შოთაძე, რომელმაც თავის დროზე არ გამოიძია სარალიძის მკვლელობა და რასაც გადაყვა მისი სკამი. შოთაძე ფარცხალაძის ნდობით აღჭურვილი პირი იყო და ივანიშვილიც უერთგულეს ხელქვეითად მოიაზრებდა. შოთაძე შესარჩევ კონკურსში ტექნიკურმა უნივერსიტეტმა დაასახელა, რომლის კანცლერიც ცოტა ხნის წინ ქართული ოცნების ოდიოზური დეპუტატი კარლო კოპალიანი გახდა. თუ შოთაძე გენერალური პროკურორი გახდება, ის ამ თანამდებობას მომდევნო 6 წლის განმავლობაში შეინარჩუნებს და ხელისუფლების ცვლილების მიუხედავად უწყება ისევ ივანიშვილის კონტროლის ქვეშ დარჩება. შოთაძის დაბრუნება ეს რეალურად ნიშნავს, რომ გადადის მართვის სადავეები პროკურატურის ფარცხალაძის ხელში, ჩვენ ვიცით, რომ ის იყო არაფორმალურად, ასე ვთქვათ, განკარგავდა ამ უწყებას
და ეს ნიშნავს, ეს არის დაანონსებული ძალადობა და უკანონობა ქვეყანაში. ეს ყველაფერი დასრულდება ძალიან ცუდად ივანიშვილისთვის და ძალიან ცუდად დასრულდება ყველა იმ პირისთვის, ვინც ამაში მონაწილეობს, შოთაძის ჩათვლით. შოთაძემ დადასტურებულად გააყალბა სარალიძის საქმე თავის დროზე. ეს ერთ კონკრეტული ფაქტი, გარდა იმისა, რომ ზოგადად არის პირდაპირ მონობაში ბიძინა ივანიშვილთან. ეს არის კონკრეტული ფაქტი მისი პრაქტიკულად დანაშაულის. და მიუხედავად ამისა, ბიძინა ივანიშვილი აბრუნებს ესეთ ადამიანს. მეორე, რაზეც ეს მეტყველებს, არის უკიდეგანო კრიზისი, რომელიც აქვს ბიძინა ივანიშვილს, რომელსაც ჭირდება უბრალოდ აღარ დარჩა ხალხი, როლების შემსრულებელი, ჭირდება ძალიან მორჩილი მონები. ფაქტია, რომ ქართულ ოცნებას აქვს საკადრო დეფიციტი, იმიტომ რომ ის ვერ პოულობს შესაბამის კანდიდატურებს და ერთადერთ, ვთქვათ, კანდიდატურად მას შერჩა ირაკლი შოთაძე, რომელიც სწორედ ისეთ საქმეს უკავშირდება, მისი წასვლა, ესე იგი, პროკურატურიდან, რომელთანაც დაკავშირებით საგამოძიებო კომისია დაინიშნა, ხო? საგამოძიებო კომისია ხო არ ინიშნება ხოლმე ისეთ საკითხებზე, რომლის მიმართაც საზოგადოებას, გამოძიების მიმართაც საზოგადოებას კითხვები არ აქვს. ჩემი აზრით, ის არის ღირსეული როგორც კანდიდატი, ასევე ზოგადად კაცი და ადამიანი და ის არის ასევე პროფესიონალი, მე მას პირადად ძალიან კარგად ვიცნობ და შემიძლია თავისუფლად ვილაპარაკო მისი როგორც პროფესიონალი იურისტის კვალიფიკაციაზე, ამიტომ მე მას ხარს დაუჭერ და მგონია, რომ ჩვენი გუნდიც, რომლის სახელითაც ჯერჯერობით ვერ საუბრობ, იმიტომ რომ ახალი ამბავია, იგივე პოზიციაზე იქნება. მიწასთან გასწორებული რეიტინგებით უკმაყოფილო ქართული ოცნება NDI-ის უნდობლობას უცხადებს. ივანიშვილის გუნდისთვის მიუღებელია შედეგები, რომლის მიხედვითაც მმართველი პარტია ოპოზიციასთან ჯამურად არჩევნებს აგებს და რომლის თანახმად მას მოუწევს დათმოს ხელისუფლება. უმრავლესობის ლიდერმა დღეს პირდაპირ თქვა, რომ გავლენიანი საერთაშორისო ორგანიზაციის კვლევა მისი აზრით ხარვეზიანია და შესწორებები სჭირდება. ამის შემდეგ ორგანიზაციის ხელმძღვანელი საკუთარი ინიციატივით უმრავლესობის ლიდერთან მივიდა. რითი დასრულდა ეს შეხვედრა და კონკრეტულად რა არ მოსწონთ ქართულ ოცნებაში. თამარ ბაღაშვილი უერთდება მთავარ ეთერს. თამარ გისმით. მიშა, ჩვენ ვიცით, რომ ეს არის ერთგვარად დამკვიდრებული პრაქტიკა, როდესაც NDI ან ARI აქვეყნებენ პოლიტიკურ კვლევებს, ისინი ამ კვლევების ოფიციალურად გასაჯაროვებამდე ხვდებიან კონკრეტულ პოლიტიკურ პარტიებს, ვისაც ეხება ეს კვლევები და შედეგებს სწორედ პარტიებს აცნობენ. თუმცა, დღევანდელი შეხვედრა მამუკამდინარაძესა და ლორა თორტონს შორის განსაკუთრებული იყო რამდენიმე ასპექტის გამო და განსაკუთრებულად ბადებდა კითხვის ნიშნებს სწორედ იქედან გამომდინარე, რომ ეს შეხვედრა შედგა მხოლოდ მას შემდეგ, რაც NDI-მ უკვე ოფიციალურად გამოაქვეყნა პოლიტიკური რეიტინგები და ასევე ჩვენ ვიცით, რომ არა მხოლოდ დღეს, უკვე ბევრი წელია ქართული ოცნება ბიძინა ივანიშვილის მეთაურობით კატეგორიულად უნდობლობას უცხადებს NDI-ს და ARI-ს და აპირებდა კიდევაც ბიძინა ივანიშვილი იმუქრებოდა, რომ შეერთებული შტატების სახელმწიფო დეპარტამენტში აპირებდა სპეციალური წერილის გაგზავნას NDI-ს და ARI-ს საქმიანობასთან დაკავშირებით. სწორედ აქედან გამომდინარე, ჩვენ მამუკამდინარაძეს დღეს დაუსვით შეკითხვები ლორა თორტონთან შეხვედრის დეტალებთან დაკავშირებით. ჩვენ გვაინტერესებდა ისევ ძალაში არის თუ არა ბიძინა ივანიშვილის მუქარა ამ წერილთან დაკავშირებით, რომელიც მან უნდა გააგზავნოს შეერთებული შტატების სახელმწიფო დეპარტამენტში და იყო თუ არა ლორა თორტონთან შეხვედრა ერთგვარი საქმის გარჩევის ფორმის და გამოხატა თუ არა უმრავლესობის ლიდერმა მასთან საკუთარი პრეტენზიები NDI-ის კონკრეტულ მონაცემებთან დაკავშირებით. მამუკამდინარაძემ ჩვენთან საუბარში და მთავარ არხთან ურთიერთობაში ისევ ტრადიციული ტონი და ტრადიციული პასუხები აერჩია, მან თქვა, რომ მთავარი არხი იტყუება და ის ჩვენ შეკითხვებს არ უპასუხებს. ARI მთავარი არხი ყველა იტყუება, მხოლოდ თქვენ აქვს სიმართლე. ეს არის დებატები, რომელიც არ არის ჟურნალისტის საქმე. ჟურნალისტის საქმეა კითხვის დასმა, თქვენს მიერ დასმულ კითხვაზე, ეხლა შეგიძლიათ ნახეთ. ივანიშვილი NDI-ს და ARI-ის სახელზე გააგზავნოს წერილი, როგორც მან დაპირდა. არ გეგონოთ, რომ კითხვას თავს ვარიდებთ. ყველაზე მატყუარა ტელევიზიის ჟურნალისტს არ ვაძლევ პასუხს. ანუ თქვენი შეფასებით მთავარი არხი NDI და ARI არიან მატყუარი? არა, ჩემი შეფასებით მატყუარი არის მთავარი არხი. მაგრამ დღეს ნაციონალური მოძრაობა და ამ შემთხვევაში CRRC-ს საუბრობდი და თქვენს კითხვებზე ლორა თორტონს უთხარი. ერთ წამით მომისმინეთ. თქვენ აი ხო არ მიურბივარ არსად. სპეციალურად გავარ რომ გითხრათ რომ თქვენი ტელევიზია არის ყველაზე მატყუარა ტელევიზია, თუ კი რაიმე ყოფილი მე სოფლიოშიც არ მეგულება იმდენი ტყუილის ავტორი როგორც თქვენი ტელევიზია. მადლობა. და კრიტიკულია ყველას მატყუარას უწოდებს. არა, ტყუილებზე ვლაპარაკობ. ტყუილებზე ხა გითხარით წეგან მაგალითად ჩემზე აღარ ვლაპარაკებ. ანდრიო
ოხანაშვილის სოლიზდის სახს ვაჩვენებ, იმიტომ რომ ამირო ხანაშვილი გააშავოთ მაგალითად. არა აქვს შინას არა აქვს მნიშვნელობა, თქვენ არ გაძლევთ პასუხს და ხა რაც არ უნდა თემაზე შემოხვიდეთ, თქვენ არ ეხა წაბრძანდით, დინარაძე გაღიზიანდა, ეგეც მოიტყუეთ, არ ღიზიანდებ მართლა ვიძახით. უკვე მეცინება. შვიდად გიპასუხებთ, არა, იმ დღეს ვიცინოთ და თქვენმა ერთმა კოლეგამ თქვა, რომ დინარაძე გაღიზიანდა და გაცინებული გაღიზიანება არ გამიგია. ნახეთ, აი, გავიგე, ნახეთ, კარგია. კარგი, მოდი ხა თქვენ მაინც ამოჭრით რაღაც ნაწილს, რომელიც გინდათ ამოჭერით, მაგრამ ამას არ ამოჭრით. თქვენ ხართ ყველაზე მატყუარა ტელევიზია და არ გაძლევთ პასუხს. ჩემი პრინციპი, ეხა იმეორეთ NDI და აირაი. ჩემი პრინციპული გადაწყვეტილება ყველაზე მატყუარა ტელევიზიას არ ვაძლევ პასუხს. მადლობა. მამუკა მდინარაძესთან დაახლოებით საათნახევრიანი შეხვედრის შემდეგ კომენტარი ჟურნალისტებისთვის გააკეთა ასევე NDI-ის წარმომადგენლობის ხელმძღვანელმა საქართველოში ლორა თორტონმა, რომელმაც თქვა, რომ იყო კონკრეტული შეკითხვები და შეშფოთება უმრავლესობის მხრიდან NDI-ის მონაცემებთან დაკავშირებით და რომ ამ საკითხების განხილვა გაგრძელდება. ვისაუბრეთ იმ შეკითხვებსა და წუხილებზე, რომელიც ჩვენს კვლევებთან დაკავშირებით ჰქონდა მმართველ პარტიას. შეხვედრამ კონსტრუქციულად ჩაიარა. შევთანხმდით, რომ ამ საკითხებთან დაკავშირებით დეტალურ განხილვებს გავაგრძელებთ. ვიცით, რომ სახელისუფლებო პარტია წუხილს გამოხატავს კვლევების პოლიტიკური ნაწილის გამო. აქედან გამომდინარე საკითხი სანდოობაზე უფრო ნიუანსურია. მე შეგახსენებთ, რომ უმრავლესობის მხრიდან NDI-ის მიერ დღეს გამოქვეყნებული მონაცემები კიდევ ერთხელ გახდა მათი მხრიდან ნეგატიური შეფასებების მიზეზი სწორედ NDI-ის საქმიანობასთან დაკავშირებით, ვინაიდან ბოლო მონაცემებითაც ქართული ოცნების რეიტინგი კატასტროფულად დაცემულია და ასევე ისტორიულ მინიმუმზეა იმ ადამიანების რაოდენობა, ვინც ფიქრობს, რომ ხელისუფლება სწორი მიმართულებით ავითარებს ქვეყანას და რომ საქართველოს სწორი მიმართულებით მიდის. თამარ ბაღაშვილი საუბრობდა პირდაპირ ეთერში. NDI-ის კვლევა აჩვენებს, რომ პოლიტიკური ლანდშაფტი ქვეყანაში ბოლო თვეების განმავლობაში მნიშვნელოვნად შეიცვალა და ეს ორი მთავარი პოლიტიკური ძალის ლიდერების პირად რეიტინგებზეც აისახა. ისტორიულ მინიმუმზე 49-ზეა დასული ბიძინა ივანიშვილის ნეგატიური რეიტინგი და ეს არის ყველაზე ცუდი მაჩვენებელი ქართველ პოლიტიკოსებს შორის. ივანიშვილის დადებითი პოზიტიური შეფასება კი 17%-ს არ აღემატება. მიხეილ სააკაშვილის შემთხვევაში კი მისი ნეგატიური რეიტინგი მხოლოდ 39%-ია, დადებითი რეიტინგი კი 26%. NDI-ის კვლევით ჩანს ისიც, რომ მმართველი პარტია ოპოზიციასთან ჯამურად აგებს არჩევნებსაც. შეკითხვაზე ხვალ, რომ არჩევნები ტარდებოდეს, რომელ პოლიტიკურ პარტიას დაუჭერდით მხარს, პასუხები ასე გადანაწილდა. 20% ასახელებს ქართულ ოცნებას, 13% ასახელებს ერთიან ნაციონალურ მოძრაობას, ევროპულ საქართველოსა და თავისუფალი დემოკრატებს ასახელებს 8%, კიდევ ლეიბორისტულ პარტიას კი გამოკითხულთა 5%. მხოლოდ ამ სამი უახლოესი მდევრთანაც კი ქართული ოცნება ჯამურად თმობს პოზიციებს ოპოზიციაში. ამბობენ, რომ ეს ქართული ოცნების მმართველობის დასასრულია. 80% საქართველოს ამომრჩევლების მხარს აღარ უჭერს ქართულ ოცნებას და სურს ცვლილება. ყველაზე მაღალი ნეგატიური შეფასება საქართველოს ამომრჩევლებს შორის აქვს სწორედ ბიძინა ივანიშვილს, რომ მისი უკანასკნელი პროექტი დღევანდელი საქართველოს პრეზიდენტი სალომე ზურაბიშვილი არის ასევე ლიდერი მოსახლეობის უარყოფითი დამოკიდებულების თვალსაზრისით. ბიძინა ივანიშვილის პოლიტიკური პროექტი დასრულდა კრახით და ქართველი ხალხი საკუთარ გამარჯვებას გააფორმებს შემდეგ არჩევნებზე. ჩვენ გვყავს მმართველი პარტია, რომელიც არის გაბანკროტებული. უკიდურესი ბრიყვი უნდა იყო, როდესაც გააქვს სიცხე დაამტრიო თერმომეტრი და არა მიიღო წამალი. ან ჩაიხედო სარკეში, არ მოგეწონოს შენი თავი და დაამტრიო სარკე. აი ესე მოდის ქართულ ოცნებას უკვე მე-7 წელია და ეს ცალკე აღებული პრობლემაა, იმიტომ რომ ამ პრობლემის კულმინაცია არის ის ვირტუალური წერილი, რომელსაც ივანიშვილი აპირებს გაუგზავნოს კონგრესს და თეთრ-სახლს. ეს ცალკე სიგიჟის ნიშანია და არაადეკვატურობის ნიშანია ქართული ოცნების. დადგა ივანიშვილის და მისი რეჟიმისათვის უკანასკნელი პოლიტიკური ახალი წელიწადი, იწყება მათი გედის სიმღერა, რაც გარდაუულად დამთავრდება რამდენიმე თვეში მათი ხელისუფლებიდან წასვლით. დგება საქართველოს კოალიციური მართვის ეტაპი.
ეს ძალიან საგანგაშო გზავნილი არის ხელისუფლებისათვის, თუმცა მე არ ვთვლი, რომ ოპოზიცია მშვიდად უნდა იყოს. ძალიან დიდია რაოდენობა იმ ადამიანებისა, ჩვენ ეს ისედაც ვიცით ამომრჩეველთან შეხვედრის დროს, რომელსაც არ მოსწონს ქართული ოცნება, მაგრამ ჯერ არ აქვს გადაწყვეტილი, ვის უნდა დაუჭიროს მხარი. ამიტომ ჯანსაღი შეთავაზება, სწორი შეთავაზება ოპოზიციური პარტიების ან ოპოზიციური ერთობის მხრიდან არის ძალიან მნიშვნელოვანი. რაც შეეხება ქვეყნის განვითარების ზოგად მიმართულებას, NDI-ის მიერ გამოკითხული მოქალაქეების 53% თვლის, რომ ქვეყანა არასწორი მიმართულებით მიდის, რაც ამ გამოკითხვის არსებობის 9 წლიან ისტორიაში ყველაზე უფრო ცუდი მაჩვენებელია. ამ ფონს კიდევ უფრო ამძიმებს ინსტიტუტების მიმართ უკიდურესად შემცირებული ნდობა. მთავრობის საქმიანობას გამოკითხულთა 64% აფასებს ცუდად და მხოლოდ 30% უწევს ივანიშვილის გუნდს კარგ შეფასებას. პარლამენტის საქმიანობას ცუდად ან ძალიან ცუდად აფასებს რესპონდენტების 57% და მხოლოდ 9% ფიქრობს, რომ დეპუტატები კარგად მუშაობენ. 43%-მდე შემცირდა იმ მოქალაქეების წილი, რომლებიც დადებითად აფასებენ პოლიციის საქმიანობას და 19%-მდე გაიზარდა იმ რესპონდენტების წილი, რომლებიც ფიქრობენ, რომ სამართალდამცველები ცუდად მუშაობენ. კატასტროფულია მდგომარეობა სასამართლო სფეროშიც, რესპონდენტების 45% სასამართლოს ცუდ ან ძალიან ცუდ შეფასებას აძლევს. დადებითი შეფასება კი 9%-ს არ აჭარბებს. ჩვენ არ გვაქვს სახელმწიფო და ჩვენ გვაქვს ფასადი. ამ ფასადზე აწერია საქართველოს რესპუბლიკა. ვითომ ყველა ატრიბუტი არსებობს, მაგრამ სიმართლეში თვითდინებით სადღაც მიექანება ეს ქვეყანა, იცლება მოქალაქეებისგან და თავზე დაემხობა ყველას და რატო გონია ევანიშვილს რომ ის არ მოყვება ნანგრევებში, სრულიად გაუგებარია. ივანიშვილი მაოხრებელი გზირია, ხო, რომ ვიხმაროთ. ცნობილი გამონათქვამი. ერთი საკითხია, როცა მთავრობის გარშემო არის კონსენსუსი, რომ ეს მთავრობა, ეს სამართლიანი ლიდერი ივანიშვილი, მთელი ეს კლოუნების ბანდა მისი არის ეროვნული პრობლემა, ხო? და მეორე არის რას შვებიან ისინი, ანუ უბრალოდ რომელიმე მინისტრის რეიტინგი კი არ არის დაცემული. არამედ მთელ ინსტიტუტს აზარალებენ. ძლიერი ინსტიტუტები ნიშნავს დემოკრატიას, ნიშნავს დემოკრატიის განვითარებას, ნიშნავს რომ სახელმწიფო აპარატი ფუნქციონირებს, რაც ნიშნავს იმას, რომ არაფორმალურ მმართველობას იმთავითვე გამორიცხავს ძლიერი ინსტიტუტები და ქვეყნის დემოკრატიული განვითარება. და ქვეყნის დემოკრატიული განვითარება და ინსტიტუტების გაძლიერება ვერ შევა ოლიგარქის ინტერესებში, რომელსაც უნდა რომ არაფორმალურად შეინარჩუნოს კლანური მმართველობა. ჩვენ გვყავს არაფორმალური მმართველი და დღეს უკვე ძალიან აშკარად ვხედავთ, რომ ყველა ეს ინსტიტუტი ემსახურება არა საზოგადოებას, არამედ კონკრეტულ პიროვნებას ბიძინა ივანიშვილს და ამ ინსტიტუტების უმეტესობის ხელმძღვანელებიც ფაქტიურად არიან ლოიალურები ბიძინა ივანიშვილთან მიმართებაში. ახალი პოლიტიკური რეალობის არ სჯერა ქართულ ოცნებას და ამტკიცებს, რომ მათი რეიტინგების დაცემა მხოლოდ ოპოზიციის ოცნება და ფიქრობენ, რომ საზოგადოების მხრიდან პოლიტიკური ცვლილებების დაკვეთა მთავარი არხის დღის წესრიგია. სასწაული გაინგრა ქვეყანა დასრულდა. ჯიუტად სამწუხაროდ საკმაოდ ავტორიტეტული კვლევითი ორგანიზაცია ისევ სიარასის ატარებენ ეს კვლევებს, რომელიც არა 3 და 4 ან 2% თანცდომილების ფარგლებში, არამედ რამდენიმე ათეული პროცენტით აცდა თითქმის ყველა შემთხვევაში საბოლოო შედეგებს. ტენდენციურობასთან მიმართებაში შეგვიძლია გავიხსენოთ მაგალითად 2016 წლის მარტის კვლევა CRRC-ის ჩატარებული, სადაც ქართულ ოცნებას ჰქონდა 15%. თუ გამოვალთ შესაბამისი ლოგიკიდან, მაშინ ქართულმა ოცნებამ აიღო 59% და მოიპოვა საბოლოო ჯამში საკონსტიტუციო უმრავლესობა, მაშინ გამოდის, რომ დღევანდელი მონაცემებით 60%-ზე მეტს აიღებს 2020 წლის არჩევნებში ქართული ოცნება. ეს რა თქმა უნდა ხუმრობით. მთავარი შეტევის მიზანი თქვენი NDI-ის ამ ორგანიზაციის ნაციონალური მოძრაობის იყო, არის და დარჩება ბიძინა ივანიშვილი. ასე რომ თქვენს მიერ დასმული შეკითხვებიც რასაკვირველია უნისონში მოდის იმ კვლევებთან, რომელსაც ატარებს თქვენივე შექმნილი არასამთავრობო ორგანიზაცია, კვლევითი ორგანიზაცია. და ამ NDI-ის ზოგადად რაში მეტყობა რომ ეთქვა
NDI-ის კვლევის მიხედვით ისტორიულ მაქსიმუმზეა იმ მოქალაქეთა რაოდენობა, რომლებიც თვლიან, რომ დღეს საქართველოს დემოკრატიული ქვეყანა არ არის. გამოკითხულთა 59% ამბობს, რომ ქვეყანაში არ არის დემოკრატია. და ამ ფონზე მოქალაქეები პოლიტიკური ცვლილებებისთვის ემზადებიან. კერძოდ, ხვალ რომ არჩევნები ტარდებოდეს, მიიღებდით თუ არა მასში მონაწილეობას, 65% გამოკითხული რესპონდენტებისა ამბობს, რომ კი. ასეთი მაღალი კი ეს მაჩვენებელი 2012 წლის არჩევნების შემდეგ აღარ ყოფილა. ძალიან შემაშფოთებელია ის ტენდენცია, რომელიც ამ კვლევაში გამოიხატა. მზარდი ტრენდი შეინიშნება სხვადასხვა დემოკრატიული ინსტიტუტების ნდობის კლების კუთხით. ისეთი, როგორიც არის პრემიერის ოფისი, ზოგადად მთავრობის საქმიანობის შეფასება და პარლამენტი. ძალიან შემაშფოთებელია ასევე ის მონაცემი, რომლის მიხედვითაც მოსახლეობის დიდი ნაწილი ქვეყანას არ აფასებს როგორც დემოკრატიულს. თავად პარლამენტს საკმაოდ ნეგატიური შეფასება აქვს ამ კვლევაში. მოსახლეობა ფიქრობს, რომ პარლამენტი არ ითვალისწინებს მათ აზრს. რთულია მათთვის კომუნიკაცია დეპუტატებთან. ამბობენ, რომ პარლამენტის წევრები საკუთარი ან პარტიის ინტერესებს ემსახურებიან. განსაკუთრებით მნიშვნელოვანია იზრუნონ იმაზე, რომ ეს მონაცემი გამოსწორდეს საარჩევნო წელს. რაც შეეხება პარტიების მხარდაჭერას. კონკრეტული პარტიების მხარდაჭერა კვლავას დაბალი მაჩვენებლითაა გამოხატული. მოსახლეობის დიდი ნაწილი ამბობს, რომ ან არ იცის, ან არც ერთი პარტია არ დგას მის შეხედულებებთან ახლოს. რაც შეეხება მიმდინარე მოვლენებს, კვლევა ჩაეშვა ზუსტად მაშინ, როცა პარლამენტმა გამოაქვეყნა თავისი გადაწყვეტილება არ დაუჭიროს მხარი პროპორციულ არჩევნებს. მოსახლეობის დიდმა ნაწილმა იცოდა ამის შესახებ და გამოკითხულთა 70% ამ მოვლენას უარყოფითად აფასებს. რაც შეეხება პოზიტიურ მესიჯებს, მოსახლეობა კვლავაც მყარად განაგრძობს ქვეყნის მიზნის მხარდაჭერას გახდეს ევროკავშირის და ნატოს წევრი. ჩვენ გამოვიყენეთ კვლევის ახალი მეთოდი პირისპირ გამოკითხვის ნაცვლად რესპონდენტებს მივეცით პლანშეტები, სადაც ჩამოწერილი იყო შეკითხვები, ისინი სასურველ პასუხებს თავად ირჩევდნენ. ჩვენ გვაქვს უარყოფით ტენდენცია თითქმის ყველა საჯარო ინსტიტუციის, გარდა ქართული ჯარისა, ყველა სამინისტროს და ყველა პოლიტიკური ლიდერის შემთხვევაში გარდა კახაკანაც. საგანგაშო ტენდენცია პარლამენტის და სასამართლოს შემთხვევაში. ეს არის აღმავალი უარყოფით შეფასების ტენდენცია ბოლო რამდენიმე წლის მანძილზე. პარლამენტის შემთხვევა განსაკუთრებით ყურადსაღებია იმ კუთხით, რომ აქ გვაქვს უარყოფით შეფასება, მზარდი უარყოფით შეფასება არა მარტო პარლამენტის როგორც ინსტიტუციის მიმართ, არამედ დეპუტატების როგორც ხალხის წარმომადგენლების მიმართ. საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესია აღმოჩნდა კიდევ ერთი ინსტიტუტი, რომლის მიმართ ნდობა ასევე ისტორიულ მინიმუმზე დაავიდა. სულ რამდენიმე თვეში დადებითი შეფასება ეკლესიის საქმიანობისა 64%-დან 50%-მდე შემცირდა, ხოლო უარყოფითი შეფასება პირიქით გაიზარდა 12%-მდე. თეოლოგები და სასულიერო პირების ნაწილი ამ ტენდენციებს საპატრიარქოში მიმდინარე პროცესებს და გარჩევებს უკავშირებს. მადლობა ღმერთს, რომ ბრბოსა და ესეთი ჯოგის პრინციპით, როგორც მას უნდა ხშირად საპატრიარქო უყურებდეს, გამოსულია თავისუფლების ხარისხი უფრო მეტია, მართლმადიდებულ აზროვნებაშიც და სიმართლის გარკვევაში მრევლმა გაასწრო საპატრიარქოს ადმინისტრაციას და შედეგიც, რა თქმა უნდა, არის ადეკვატური. რაც, რა თქმა უნდა, ძალიან სამწუხაროა და რაც, რა თქმა უნდა, განგაშისარებს ითხოვს და რამაც უნდა აიძულოს საპატრიარქო, რომ გონს მოეგოს, აღიაროს პრობლემა და დაიწყოს რჩულის კანონით, ესე იგი, ეკლესიაში გარდაუვალი რეფორმა. კათოლიკოს პატრიარქთან დაკავშირებული სკანდალი, რომელიც მის შინაგან სულიერ თუ სექსუალურ მდგომარეობას ეხება ორიენტაციის თვალსაზრისით, რაც იყო მეტად მძიმე, საზოგადოებისთვის შოკის მომგვრელი, ბუნებრივია ამანაც გარკვეულწილად ჩრდილი მიაყენა საქართველოს ეკლესიის ღირსებას. მეორე შეიძლება იყოს იგივე დეკანოს გიორგი მამალაძის შეუწყალებლობის თემა, რამაც პრაქტიკულად საპატრიარქო როგორც ძალიან მკაცრი, ხისტი, შეუვალი და სადამსჯელო ინსტიტუცია იმგვარ რანგში წარმოგვიდგინა. ეს ყველაფერი ცხადია, მთლიანობაში არის ცალკეული გამოვლინებები და რეციდივები მდაავადებულ სხეულზე, რომელსაც საქართველოს საპატრიარქო წარმოადგენს, რომელიც ღალატობს იესო ქრისტეს მთავარ მცნებებს.
დაიწყება თუ არა თბილისის მერის გარშემო დაჭერების სერია. ოპოზიციის ინფორმაციით სუსში უკვე დიდი ხანია დაწყებულია გამოძიება, რომელიც კახა კალაძის და ქართული ოცნების დეპუტატის ილია წულაიას კომპანიებს შორის გაფორმებულ ხელშეკრულებას შეეხება. დავით ჭიჭინაძის განმარტებით საუბარია 25 მილიონ ლარიან ზარალზე, რაც სახელმწიფოს მიადგა და რის შესახებაც მოკვლევა სუსში მისი ინფორმაციით თვეებია უკვე გრძელდება. სუსის ერთ-ერთმა მაღალჩინოსანმა ალექსანდრე ხოჯევანიშვილმა დღეს მთავარის კითხვას არ უპასუხა და თქვა, რომ ასეთი საქმეების კურატორი ის პირადად არ არის. გიორგი ვოლსკის აზრით კი კალაძის საქმიანობაზე მეტად საინტერესო იქნებოდა სუს მთავარი არხის საქმიანობა გამოიძიებინა. ბატონო ალექსანდრე, მერის მაღალჩინოსნებთან დაკავშირებით დაწყებულ გამოძიებაზე მინდა რა არის აბსოლუტურად სხვა საკითხზე და ბევრად უფრო მნიშვნელოვან საკითხზე ვართ მოსული და მერიასთან დაკავშირებით ამ შემთხვევაში ჩემს კომპეტენციასაც ანტიკორუფციული სააგენტო აწარმოებს გამოძიებას. ბოდიში კითხავ რა. სააგენტოს ყავს მისი ხელმძღვანელი, მისი კურატორი ჩვენს უწყებას შესაბამისად. შეგიძლიათ რომ დაადასტუროთ თქვენს მიერ გაგზავნილი წერილი უწყების ვინმე რამეს ეძიებს ძალიან კარგი შვება, კარგია რომ თქვენი საქმიანობაც გამოიძიოს, მაგრამ სამწუხაროდ კახა კალაძის საქმიანობას იძიებს ამ შემთხვევაში ჩემი საქმიანობის ნაცვლად. პოლიტიკურად არ იქნება გამართლებული. თორე ისე კორუფციაზეა საუბარი, ბატონოგია, ჩემს საქმიანობაში კორუფცია. არ გამეგია ასეთი რამე, ყველამ უნდა გააკეთოს თავისი საქმე და მე ის რომ გამოძიება კახი კალაძის საქმეებს იძიებენ, ეს არის თქვენი მოგონილი მორიგი სუსის მხრიდან გაგზავნილი წერილობითი პასუხი და მოკვლევა მიმდინარეობს. დავაგზავნე დამატებითი საბუთები, სადაც პირდაპირ იკვეთება ის, რომ რა გარიგებად შედგა ვარკეთილ დეველოპმენტსა და მერიას შორის, ის პირდაპირ მინიმუმ 20-25 მილიონით აზარალებს სახელმწიფოს. შესაბამისად ეს საბუთებიც გადავაგზავნე, ამაზე მომივიდა პასუხი, რომ ეს დაერთო გარკვეულ საქმეს. ესე იგი დაემატა რაღაცა, რადგანაც ესე წერილია, ესე იგი მიმდინარეობს მოკვლევა თუ გამოძიება, რა ეს არის სახელმწიფო ქონება რეალურად და რამდენად შეესაბამება იმ ფასს, რა ფასათაც გადაცეს კონკრეტულ კომპანიას ეს მიწის ნაკვეთი. NDI-ის კვლევაში ქართული ოცნების ლიდერებიდან კახა კალაძე ერთადერთია, ვისი პერსონალური დადებითი რეიტინგი 30%-ზე ვით არის. ოპოზიციაში არ გამორიცხავენ, რომ შესაძლოა ეს მაღალი რეიტინგი ის მიზეზი იყოს, რის გამოც დედაქალაქის მერი ივანიშვილისთვის მიუღებელი აღმოჩნდა. ხელისუფლების ოპონენტები ამბობენ იმასაც, რომ კახა კალაძის წინააღმდეგ კორუფციული გამოძიება დიდი ხანია დაიწყო. ეს თბილისის მერმაც იცის და რამდენიმე დღეში შეიძლება დაჭერების სერიაც კი ვიხილოთ. მერის ოპონენტები არც იმას გამორიცხავენ, რომ უახლოეს მომავალში კალაძე ოპოზიციის რიგებში იხილება. თვეზე მეტია სუსი ანტიკორუფციული იძიებს კალაძის კორუფციულ საქმეებს და რამდენად ვიცი არაერთი ადამიანი დაიკითხა არქიჯგუფის და კალაძის კორუფციული სქემის შესახებ და ჩემი ინფორმაციით უახლოეს მომავალში დაიწყება დაჭერები კალაძის უახლოესი გარემოცვის წევრების. ყველა ხვდება, რომ ქართული ოცნების და ივანიშვილის გემი იძირება ახლა, როდესაც შეერთებულ შტატებში ღიად ლაპარაკობენ, რომ ივანიშვილს ანგარიშები უნდა გაუყენო, ნიშნავს, რომ ივანიშვილის საქმე არის წასული და ამას კალაძე ძალიან კარგად ხედავს. და მან შეუთვალა ოპოზიციის რამდენიმე ლიდერს, მე სპეციფიური ურთიერთობა კალაძესთან და ჩემს არ შემოუთვლია, რომ მას თუ ხელს არ ახლებენ, ის საჭირო დროს დაუპირისპირდება ივანიშვილს და მის ჩამოგდებაში დანარჩენ ოპოზიციას დაეხმარება. კალაძის განცხადება ნიშნავს პირდაპირ იმას, რომ სავარაუდოდ მას აქვს ინფორმაცია, რომ მის გარშემო დაიწყებენ ადამიანებს დაკავებას და ეს იქნება მისთვის გამაფრთხილებელი. თუმცა არ მგონია, რომ ახლა ბიძინა ივანიშვილმა გადაწყვიტოს რეალური კორუმპირებულის და ყაჩაღის ამ შემთხვევაში კალაძე დაჭერა. გავს ილუზიები არ მაქვს, რომ ბიძინა ივანიშვილი და კალაძე ერთმანეთს დაუპირისპირდება მარტივი რამის გამო. არ მგონია, რომ ორმა ყაჩაღმა, რომელმაც ერთმანეთზე ძალიან ბევრი რამ იცის, ერთმანეთს ასე პირდაპირ და ღიად დაერინონ, ხო? მით უმეტეს პროგრეს ბანკის საქმეში ჩვენ ვიცით, რომ ერთად არიან ბიძინა ივანიშვილი და კახი კალაძეც. და რა პასუხი აქვს კახა კალაძეს, რა იცის დედაქალაქის მერმა მის წინააღმდეგ დაწყებულ გამოძიებასთან დაკავშირებით. უხერხულ შეკითხვებს დღეს კახა კალაძე არ პასუხობდა, უბრალოდ პასუხობდა ისევ ძველ ბიჭობით და მოჩვენებითი თავდაჯერებით.
ვრცელდა ბატონო კახი ბრალდებები, საუბარია იმაზე, რომ იგეგმება უახლოეს დღეებში მაღალი თანამდებობის პირების დაკავება, მერის მაღალ ჩინოსნებს გულისხმობ და საუბარია იმაზე, რომ თქვენ ეს უკავშირდება თქვენსა და ბიძინა ივანიშვილის შორის არსებულ დაპირისპირებას. ეხლა ხო ხვდებით რომ უშლით ხელს თქვენს კოლეგებს. დადექით ნორმალურად, civilურად და გიპასუხებთ რა გჭირს. დამელოდეთ, გავაკეთებ შეფასებას იმ პროექტთან დაკავშირებით, სადაც დღეს ვიმყოფებით და მერე დასვით შეკითხვებით და გიპასუხებთ. რა გჭირთ, თო? არაფერი არ გჭირს. აბა რა მოგივიდათ, მოითმინეთ ერთი წუთი. და როდის არ გამიცია პასუხი, დადექით ნორმალურად, civilურად. შეკითხებით? არა ადამიანურად იქცევით. არ გსხვენიათ უბრალოდ. მე არა ბატონო კახი. რო არ ხვდები რო არ გსხვენიათ და უსირცხვილო რო ხარ ხვდები მაგას. მადლობა. არაფრის. საუბარია იმაზე, რომ დედაქალაქის მერიის მაღალჩინოსნების დაკავებები იგეგმება. ეს არ ინერვიულოთ მაგაზე, არ ინერვიულოთ როგორმე ჩვენ მოვახერხებთ რომ ყველაფერი იყოს ძალიან კარგად. კორუფციულ გარიგებებს არ ინერვიულოთ მაგას. არ ინერვიულოთ. პირველ რიგში ჩემ თავს არ ვაკადრებ, უპასუხო ის ღირსიც არის ბატონი ალიკა ელისაშვილი. ბატონი ელისაშვილი არის ყველაზე უბინძურესი ადამიანი, რაც კი შეიძლება წარმოიდგინოს ადამიანს. მიხელ სააკაშვილის წინააღმდეგ დაწყებული მოკვლევის ფარგლებში ირაკლი ოქრუაშვილი მაგისტრატი მოსამართლის თანდასწრებით დაიკითხება. პროკურატურა მესამე პრეზიდენტის მიერ მთავარი არხის ეთერში გაკეთებული განცხადებითაა დაინტერესებული და შესაძლო სახელმწიფო გადატრიალებას იკვლევს. გამოძიებას ერთ-ერთ მოწმედ ირაკლი ოქრუაშვილი მიაჩნია, რომელმაც მატროსოვის ციხეში მისულ გამომძიებლებს დღეს დაკითხვაზე უარი უთხრა და პროცედურის გაგრძელებას მხოლოდ სასამართლო წესით დათანხმდა. ბრალდებულმა ირაკლი ოქრუაშვილმა უარი განაცხადა გამოკითხვაზე, ასე რომ დავტოვეთ შესაბამისი დაწესებულება. ეხლა რა კითხვები გქონდათ? მიზეზი არ დაუსახელებ. გამოძიება იმოქმედებს კანონის შესაბამისად. ახალი ბრალი რომ წარადგინოს შეიძლება კიდე ირაკლი ოქრუაშვილი? ბატონო? ახალი ბრალი რომ წარადგინოს შეიძლება? ვერ გეტყვით. თუმცა არის გამოცდილება. ვერაფერს გეტყვით აღნიშნულთან დაკავშირებით. თავიდანვე განაცხადა, რომ ჩვენებას არ მისცემს მაგისტრატი მოსამართლის გარეშე, იგი თანახმაა ჩვენება მისცემს მაგისტრატი მოსამართლის წინაშე. ამბობს, რომ არავითარ ჩვენებას არაფერზე არ მისცემს, სანამ არ გასცემენ პასუხს, რატომ არის უკვე 6 თვეზე მეტია ციხეში ყოველგვარი მტკიცებულებების და დასაბუთების გარეშე. და მთავარი ბრუნდება პირდაპირ ეთერში. კამთენის 4 საათზე ქობულეთში სოკარის გაზის სერვის ცენტრი დააყაჩაღეს. გამოძიებისთვის ჯერჯერობით დაუდგენელი პირები სათვალთვალო კამერით აღჭურვილ ობიექტზე შევიდნენ, ოპერატორი გასყოჩეს, გადახდის აპარატი გატეხეს. წაღებული თანხისა და გამოყენებული იარაღის შესახებ ინფორმაციას გამოძიება და დააყაჩაღებული ობიექტის მფლობელები არ ასაჯაროებენ. დაახლოებით ღამის 4 საათზე მოხდა თავდასხმა სოკარ ჯორჯია გაზის ქობულეთის სერვის ცენტრის ოფისზე. სავარაუდოდ მიზნად ჰქონდათ გადახდის აპარატის გახსნა, გაკოჭეს ერთი დაცვის თანამშრომელი და ზემოქმედება არის აპარატზე. ზუსტად ვერ ვადასტურებ თანხა წაღებული არა აწაღებული. ვიღაცა შემოსულა და გაიტანა აგნება? წაღება უნდა თქვენი ერთი იყო ვერ გავდით არ ვიცი არ გავსაუბრები ვარ ვზივართ აქ ვებსახვევი წაღებულიაო თანხა როგორ არ ვიცი ვერ გავდით. ეს თანამშრომელი როგორ არის დაცვის თანამშრომელი ამ დროს? პოლიციაში არის ამ დროისთვის იმყოფება პოლიციაში. კორდობა მოხდა გორშიც წმინდა წყლის დასახლებაში აკოფაშვილების ბინა გაქურდეს. წაღებულია ფული და ძვირფასეულობა. შემთხვევა კი ღამით მოხდა, როცა ბინაში არავინ იმყოფებოდა. ოჯახის თქმით, მათ დროულად მიმართეს პოლიციას, თუმცა დანაშაულის გახსნა ცხელ კვალზე ვერ მოხერხდა. ღამის 11 საათი რომ მოვედით და შემოვედით სახლიდან თუ რა მაშინვე გაიქცნენ. რამდენი იყვნენ? არ ვიცი, სავარაუდოდ 1-4 კაცის გაკეთებულია. აი სპეციალისტები არიან, თათმანებით, პირბადეებით იყვნენ შემოსული. ანაბეჭდები რამე არაფერი არ დატოვეს. დამნაშავეები 80% თუ იცი, რატო არ უნდა დაგითხო? 2 დღე გავიდა. 80% დამნაშავე ვიციო და არ აკითხა. ქურდები გავიდნენ თუ არა, დაურეკე მაშინოთვე და ცხელ კვალზე მოვიყვანე და დავაყენე. აი, რო საქმე აიღვეთ მეთქი. ვერ გაიგეს. კარად გადმოვწიეს, აქ აღარაფერი აღარ იყო უკვე. და იქ მედო ოქროული ბეჭდები, გამოაღებდი თუ არა გარდირობს, ეგრევე ელაგა ბეჭდები და საყურეც. რომ გამოვაღეთ გარდირობი, აი მარტო გამოვაღე ცხელ კვალზე და რომ ნახეთ აღარ იყო უკვე.
და რომ მოვიდნენ თან იძახდნენ რომ ხელი არაფერს მოვკიდოთ და მართლაც და აღარ იყო აღარც საყური აღარც ბეჭდები და ცხელკვაზე კი მაგრამ ანუ ორი ანა ბეჭდი ჩანსო და ესე იგი იმათი არც სუნია არც ანა ბეჭდი ინფექციური საავადმყოფოს ექიმები დღეს დილით კლინიკაში არ შეუშვეს. სამსახურში მისულ ექიმებს განუცხადეს, რომ რეაბილიტაციის მიზნით მათ შენობა უახლოეს მომავალში უნდა დაცალონ. კლინიკის ექიმები ტერიტორიის მესაკუთრე კომპანია ავერსის მიერ სახურავის ჟაკეტების მიზნით ადმინისტრაციულ შენობასთან ჯებირების აღმართვას აპროტესტებენ. მედპერსონალი დარწმუნებულია, რომ შენობის დატოვების შემდეგ სხვა ალტერნატიულ შენობაში პაციენტების მკურნალობის საშუალება აღარ ექნებათ. ინფექციური კლინიკის ექიმები შენობის დასატოვებლად კონკრეტულ ვადას და ჯანდაცვის სამინისტროს რეაგირებას ითხოვენ. მისი შეწყვეტა რისი მცდელობაც ეხლა აქვს ავერსის მთელი საავადმყოფოს გაჩერებას გამოიწვევს და არა მარტო საავადმყოფოს იმ ამბულატორიული პაციენტებისაც, რომლებიც ათასობით მოდის დღის განმავლობაში. თუ ჩვენ შეგვეზღუდა ჩვენი საქმიანობის განხორციელების უფლება, იძულებული ვიქნებით, რომ გავჩერდეთ. ინფექციური პროცესის მართვის ჩაშლა არის აქ. ამაზე პასუხს აგებს არა მარტო ავერსი და მასთან დაკავშირებული ხელმძღვანელობა, არამედ ალბათ რა ვიცი, სახელმწიფოც, რომელმაც გარკვეულწილად მეტი პასუხისგებლობა უნდა გამოხატოს, როდესაც ქვეყანაში ერთადერთი დაწესებულების ხელყოფა ხდება. რასაც კოლექტივი გადაწყვიტავს, იმას აპირებს ჩვენი დეპარტამენტი, ინფექციურ სნეულებათა დეპარტამენტი. ალბათ გამოსავალი მოიძებნება და გონიერება გაიმარჯვებს, იმიტომ რომ სასწავლო პროცესის ჩართვა და პაციენტების ასე, როგორ ვთქვა, მკურნალობის პროცესის ჩაშლა დაუშვებელია. ჯანდაცვის ყოფილი მინისტრის პირველი კომენტარი C-ჰეპატიტის მედიკამენტების სკანდალთან დაკავშირებით. დავით სერგიენკო პოლიტიკურად მოტივირებულს უწოდებს საკითხს, რომლის მიხედვითაც თითქოს და 9 მილიარდის წამალი უვარგისი გახდა და პაციენტებმა ვერ ისარგებლეს ამ პროგრამით. მთავრობის ყოფილი წევრის მტკიცებით, არც ერთი პაციენტი მომხდარი ფაქტით არ დაზარალებულა და ის პრეტენზიებს აუდიტის სამსახურს უყენებს. სახელმწიფო აუდიტის სამსახური ვალდებული იყო, რომ რაღაც განფასება გაეკეთებიან დონაციაზე და ვარაუდობ, რომ მათ აიღეს ვიკიპედიაში ან რაიმე ესეთ პორტალში ნანახი 2016 წლის ფასები, სადაც ეს მართლაც მაღალი ღირებულების არის. 18 წელს ეს უკვე 8-ჯერ ნაკლები ღირდა, თუმცა ამას არ აქვს მნიშვნელობა. ერთადერთი მნიშვნელობა აქვს შედარებისათვის. თუ იგივე ფასებს ავიღებთ, გამოვაროთ დღეის მდგომარეობით, ჩვენ უკვე 17 მილიარდი ლარის მედიკამენტი გვაქვს დახარჯული იმ 65,000 პაციენტის მკურნალობაზე. ყოფილი მინისტრის პრეტენზიებს კი დღეს აუდიტის სამსახურიდან განმარტებით უპასუხეს. ჯანდაცვის სამინისტროს ფინანსური აუდიტის ანგარიში დასახელებული C-ჰეპატიტის სამკურნალო მედიკამენტების ღირებულება 560 მილიონი 655,083 ლარი ასახულია სამინისტროს მიერ მომზადებულ კონსოლიდირებულ ფინანსურ ანგარიშგებაში 2018 წლის 31 დეკემბრის მდგომარეობით წერია უწყების განმარტებაში. ფინანსური აუდიტი კი წარიმართა აუდიტის საერთაშორისო სტანდარტების შესაბამისად, რომლის თანახმად სახელმწიფო აუდიტის სამსახურს არ აქვს ვალდებულება განახორციელოს სხვა უწყებაში აღრიცხული აქტივების გადაფასება, წერია აუდიტის სამსახურის განმარტებაში. ქართველი მესაზღვრის მძევლად აყვანაში ბრალდებულ გიორგი იჩუკაიძეს აღკვეთი ღონისძიების სახით პატიმრობა შეეფარდა. დაკავებულის ადვოკატი გეგმავს გაასაჩიროს ეს გადაწყვეტილება გიორგი იჩუკაიძეს ბრალი 2 მუხლით აქვს წარდგენილი, რომელიც ცეცხლსროლი იარაღისა და საბრძოლო მასალის მართლსაწინააღმდეგო შეძენა ტარებას და ასევე მუქარით მძევლად პირის აყვანას გულისხმობს. შეგახსენებთ, რომ გიორგი იჩუკაიძემ 14 იანვარს დავით გარაჯის ტერიტორიაზე იარაღის მუქარით მძევლად აიყვანა ქართველი მესაზღვრეების საქმეზე. წინა სასამართლოს ხდომა 4 მარტს გაიმართება. აფხაზეთში არსებულ ვითარებაზე იმსჯელეს დღეს პარლამენტში საგარეო ურთიერთობათა კომიტეტისა და ტერიტორიული მთლიანობის აღდგენის დროებითი საპარლამენტო კომისიის ერთობლივ სხდომაზე. ამ სხდომას ბოიკოტის მოტივით არ ესწრებოდა ოპოზიცია. სხდომა კი დახურულ რეჟიმში წარიმართა და განხილვის მთავარი თემა ოკუპირებულ აფხაზეთში მიმდინარე პოლიტიკური პროცესები იყო.
რომ წარიმართა დახურულ რეჟიმში, იმიტომ რომ ჩვენ მოვისმინეთ გარკვეული სენზიტიური ინფორმაცია, რომელიც გაგვიზიარა უსაფრთხოების სამსახურმა ადგილზე არსებულ ვითარებასთან დაკავშირებით. ჩვენ ფაქტობრივად დავსვით ძალიან ბევრი საქმიანი საგნობრივი კითხვა უსაფრთხოების სამსახურის წარმომადგენლებმაც გასცეს აბსოლუტურად ამომწურავი პასუხი ჩვენს მიერ დასმულ კითხვებს, ჰქონდა საკმაოდ ისეთი საინტერესო ინტერაქტიული დისკუსია ყველა იმ საკითხზე, რაც უკავშირდებოდა ბოლო პერიოდში განვითარებულ პროცესებს ოკუპირებულ აფხაზეთში. რუსეთის სათათბირომ მიხაილ მიშუსტინი ახალ პრემიერ-მინისტრად უკვე დაამტკიცა. მის კანდიდატურას მხარი 393 დეპუტატმა დაუჭირა, თავი შეიკავა 51-მა. ახალმა პრემიერმა დამტკიცების შემდეგ პარლამენტს სიტყვით მიმართა და დაგეგმილ ცვლილებებზე ისაუბრა. ასევე ახალ თანამდებობაზე უკვე დაინიშნა დიმიტრი მედვედევი, ყოფილი პრემიერი. ის მოღვაწეობას სახელმწიფო უსაფრთხოების საბჭოს უფროსის მოადგილის თანამდებობაზე გააგრძელებს. სირიაში რუსული ავიაციის იერიშებს 25-ზე მეტი ადამიანი, მათ შორის ბავშვებიც ემსხვერპლენ. დაშავებულია ათობით პიროვნება, მედიკოსების განცხადებით, რამდენიმე მოქალაქის მდგომარეობა განსაკუთრებით რთულია. რუსული ავიაციის მიერ იდლიბის რეგიონში ალ-ჰალის ბაზარი და იდლიბის სავაჭრო ინდუსტრიული ზონები დაიბომბა. სულ კი ბოლო 1 თვის განმავლობაში ავიაიერიშებს 100-ზე მეტი მოქალაქე ემსხვერპლა. სავაჭრო ომი შეერთებულ შტატებსა და ჩინეთს შორის ახალი სავაჭრო შეთანხმებით დასრულდა. ახალი გარიგების მიხედვით ჩინეთი დამატებით სულ მცირე 200 მილიარდი დოლარის ღირებულების ამერიკულ პროდუქციას და მომსახურებას შეიძენს. სანაცვლოდ კი ამერიკა ანახევრებს ზოგიერთ ტარიფს, რომელიც ტრამპმა პეკინს დაუწესა. ტარიფების ომის გამო კი შეგახსენებთ, ბოლო წლების განმავლობაში შემცირდა როგორც ექსპორტ-იმპორტი ამ ქვეყანას შორის, ასევე შენელდა გლობალური ეკონომიკური ზრდაც. ასეთი იყო ახალი ამბები ამ დროისთვის, მთავარი პირდაპირ ეთერში უკვე საღამოს 9 საათზე დაბრუნდება.